Mishetis profesiul dramatul teatrului mtavari regizorii stanam de buba Zurab Siharulidze mdaikava. Visi candidatura culturii sa da zeglta datsui sa ministroși teatrii sa ahlat danișnulma samkhatro khelmzganelma Lia Suluashvilma zaradgina. Zurab Siharulidze shemokmedebiti sakmianoba potis teatridan daiqo. 1997-dan 91-lamde igi Mishetis teatrii samkhatro khelmzganelad mushaobda. Ramdenime tsliani pauzis shemdeg Zurab Siharulidze mtavari regizorii stanam de bubas Mishetis teatrshi 4 tslis vadit daiqavebs. Ambobs rom dasiseurebtan shekhvedra ukve moaqo და სამომავლო გეგმების დასახეს. Რა შეიძლება რეპერტუარს ის ასევე გაგრძელდება არაფრის შეცვლას აქედან მე არ ვაპირებ ამ შემთხვევაში. Უბრალოდ მე ჩემი მიზანი პირადად ჩემი მიზანი არის რომ თეატრს დღევანდელ მესხეთის თეატრს ცოტა დაკარგული სახე და მიმართულება როგორმე ისე მოვიკრიბოთ ძალები, აი დაერია, არავის ბრალი არ არის ეს. Კარგად განსაზღვრული მომავლის გათვალისწინებით უნდა გაკეთდეს ყველაფერი ეს. Მიმდინარე წლის აპრილის თვეში პროფესიული თეატრების შესახებ კანონში შესული ცვლილება თეატრში რამდენიმე თანამდებობის დამატებასა და მათი უფლება მოსილებების განსაზღვრას გულისხმობს. Სამხატვრო ხელმძღვანელისა და მთავარი რეჟისორის თანამდებობების შემდეგ მესხეთის თეატრს კიდევ ერთი პოზიცია დაემატა. ამიერიდან დირექტორის თანამდებობაზე ფოთის ვალერიან გუნიას დრამატული თეატრის ყოფილი იურისტი ირაკლი ათუნაშვილი იმუშავებს. Მის უფლება მოსილებაში ადმინისტრაციულ-ტექნიკური პერსონალის ხელმძღვანელობა და ფინანსური ზედამხედველობა შედის. Შეიცვალა რაღაც გარკვეული ადრე იყო თეატრის მართველი, მართველის თანამდებობა, ანუ ასე ვთქვათ, გადანაწილდა და არის ამ შემთხვევაში მთავარი თეატრის წამყვანი სამხატვრო ხელმძღვანელი, ხოლო დირექტორი ნიშნება ადმინისტრაციული და ტექ პერსონალის ხელმძღვანელი, ფინანსური ასე ვთქვათ, ზედამხედველი ვიქნები ამ შემთხვევაში. Თეატრში მიმდინარე ცვლილებებს გაეცნენ დასის წევრებიც. Მსახიობთა თქმით, კანონში შესული სიახლეები ფუნქციების გადანაწილებასა და უკეთ მუშაობისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ რიგი საკითხები კვლავ გაურკვეველი დარჩა. Მსახიობ მანანა ბერიძის თქმით, აუცილებელია თეატრის ადმინისტრაციამ თამაზი მნაძის, როგორც რეჟისორის კანდიდატურაზე იფიქროს. Კიდევ ვაცხადებ, რომ ჩვენ ქალბატონ ლიას წინააღმდეგ არ ვიყავით, რითაც დასტურდა ჩვენი გამოცხადება აქ. დაინიშნა თავარი რეჟისორი ბატონი ზურაბ სიხარულიძე, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ მას, ძალიან კარგი პიროვნება, დასალაგებელია კიდე ძალიან ბევრი რამ და ჩვენი სურვილია კიდე თუ გაითვალისწინებენ, კვლავ იმ აზრზე ვრჩები, რომ ახალგაზრდა კაცს, თამაზ იმნაძეს, იქნებ მივცეთ საშუალება, დადგა სპექტაკლები, აჩვენოს თავისი თავი, მოვიწვიოთ თეატრცოდნები, გაარჩიონ და ყველაფერი ერთობლივად ვაკეთოთ საქმე. 2013 წლის აპრილის თვემდე პროფესიული თეატრების შესახებ კანონი დასის ადმინისტრაციაში მხოლოდ მართველის პოსტს მოიაზრებდა. Ცვლილებების შესვლის შემდეგ რამდენიმე ახალი მიმართულება გაჩნდა. მესხეთის თეატრში განმარტავენ, რომ დასის საშემოდგომო სეზონის დაწყებისთვის მზადაა. მთავარი რეჟისორის თქმით, ისევე როგორც წინა წლებში, მსახიობები მაყურებელს ამ ეტაპზეც შვიდ ახალ სპექტაკლს შესთავაზებენ.